Centraluri referaluri laboratori istui senator Richard Lugaris sahelis minicebi ceremonials Mikhail Saakashvili da esro prezidenti da Merkelis tobari sazogadobis tsirashe sirkuitats gamovidnen temis detalebit pirdapir etershi Guantsa Papavadze isaubrebs Guantsa ra gatsadobi gaaketa prezidentva dges. Laboratoria senatori Richard Lugaris sahelis ukaotsades Richard Lugaris sahelis minicheba laboratoriisvis Tim Hotlis, აღსანიშნავად მოხდა Mas Mutus, Sopliosi, Biologi, Kimi, Rida, Nabir Tulis, Artisham Tirabi Sakmashi, Helen Dalgonisia, the President Masaka, Shumasazogado, Basit Kutas Mimatada, Kanat Hadarom, Akhish, no laboratory, Italian Ber, Messiers Gazis, Dama Strategi, Limishno Bagajnia, Manu Madlobagada, Hada Senator Richard Garza Augusto, Samshidago, Tapati, Satsamat, Samker Danish Nisat Arabistus, Richard Lugaris, Gans Hadavits, and Susalian Didipat, Viarum Laboratory, Missa Hosat Alepta, Missivet Kmit Center. Საქართველოსა და ამერიკას შორის მყარ კავშირს წარმოადგენს. მე მინდა სენატორ ლუგარს მოგკითხრა ამისთვის დიდი მადლობა. აქ გაიზრდება მთელი სკოლა ახალი ქართველი მეცნიერების, რეგიონალური მეცნიერების და ეს არის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ობიექტი. Ძალიან გძელვადიანად ჩვენი ქვეყნისთვის. Შეერთებული შტატები კონსტრუქციულად ერთვება ყოფილ მეტოქეთან მოწინააღმდეგებთან და ახალ პარტნიორებთან, რათა ერთად ჰქონდეს საერთო ხილვა, საერთო პერსპექტივა და გამოვიკვლიოთ და დავამარცხოთ ახალი საფრთხეები. Მოხარული ვარ იმ პროგრესით, რაც აქ გაკეთდა. Ლაბორატორია, რომელსაც აქვს პოტენციალი გახდეს რეგიონალური ცენტრი კვლევების, ზედამხედველობის კვლევების და უსაფრთხოების სფეროში. Შეერთებული შტატები მომხრეა რეგიონალური კონცეფციისა დაავადებების ზედამხედველობას. Ეს მხარს დაუჭერს გამყარებს ამ ქვეყნის ძალისხმევას, ითანამშრომლოს საერთაშორისო პარტნიორებთან და დაამარცხოს იბრძოლოს საწინააღმდეგოდ როგორც ადამიანების, ასევე ცხოველების დაავადებისა. Საკაშმა ლაბორატორია ვინდანაც დაათვალიერეს პრეზიდენტის განცხადებით ყველას კარგად უნდა ესმოდეს თუ რა განსხვავება ამერიკის მეგობრობასა და კოლონიურ დამოკიდებულებასა და მორჩილებას საბჭოთა კავშირსა და რუსეთს შორის მისივე განცხადებით სენატორი ლუგარი სწორედ ის პიროვნებაა ვინც სენატში რეზოლუცია შეიტანა რომლის საფუძველზეც საქართველოს შეიარაღებული ძალების აღჭურვაში სულ დახმარებას იღებს სენატორ ლუგარის განცხადებით ლაბორატორიის მშენებლობა ძალიან მნიშვნელოვანია ვინაიდან მას ათასობით ადამიანის სიცოცხლის გადარჩენა შეუძლია დღესაც ცნობილი გახდა რომ ლაბორატორია თუ უკვე დაინტერესდნენ ჩინელი და სინგაპურელი ვიზიტორები სინგაპურელებმა პარტნიორობის სურვილის გამო. აი რა განსხვავება ამერიკის მეგობრობას შორის და კოლონიურ დამოკიდებულებას შორის და მორჩილებას შორის იგივე საბჭოთა კავშირის ან რუსეთის იმპერიის სახელმწიფო ფორმის. ამერიკელებს არ ეშინიათ პირიქით უნდათ ამ დონის ტექნოლოგიური ინვესტიციების ჩადება მის მეგობარ მოკავშირე ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს არის ასევე ინვესტიცია საქართველოს გეოდე მომავალში. ეს იმათ გასაგონათ მოვა ვიცი ძახში რომ ო რა განსხვავება ამერიკა რუსეთში ძალიან დიდი განსხვავება. ფაქტია რომ ამ ლაბორატორიის შექმნა უდიდეს შეიტანს უსაფრთხოების საქმეში ათასობით ადამიანის სიცოცხლე გახდება ბევრად უფრო უსაფრთხო ვიდრე იყო აქამდე. ხას სენატორმა ლუგარმა და ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივნის თანაშემწემ ენდრიუ ვებერმა საფუძველი ჩაუყარეს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ადმინისტრაციული შენობის მშენებლობას. ლუგარის ვებერის განცხადებით ამ ცენტრის შენობა ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ის ხელს შეუწყობს საზოგადოებრივი და ცხოველთა ჯანდაცვის სფეროს განვითარებას. And the United States of America. Realubat akceva am iniciativis. Moemsakhureba rogorc sazgadoebri jandatsvis intereseps, aseve khelsheutsqobs globalur usaptkhoebas. Tels sopliosh. Matlab, thank you. Lukaris sakartveloshi viziti dges dasruba is kveqanas ramdenime saatshi datovebs. Matloba Guantsa is Guantsa Papavadze.